ანუ მეუბნები რომ საღგონებას მოусმინეო, რომ ასეა? რატომ ეღიმი? ანუ ჩემ საღგონებას თუ მოусმენ, ჩემთვის ყველაზე შესაფერისი ქალი ეს შენ ხარ. მაგრამ შენ თუ მოусმენ შენ საღგონებას, შენთვის ყველაზე შესაფერისი ადამიანი მხოლოდ ფერითია. რა ვქნათ? მოусმინოთ საღგონებას. შენ დედა? რომელი თქვენგანი უსმენს საღგონებას? ჩვენ საღიგონება არ გვაქვს. აბა რა გაქვთ? იქნებ ვიმუშავოთ უკვე. კარგად ხარ? დიახ. შენ? დიდი ხანია ვიცოდი რომ სელენი ლოგიკიდან გამომდინარე მომყვებოდა ცოლად. ძალიან მიყვარს სელენი, შეყვარებული ვარ. თუნდაც ჩემთან ყოფნა არ უნდადეს, მე მინდა. ეს ნაწილია უმნიშვნელო. ფიქრობ სიყვარული ყოველთვის ბევრად უკეთესია? გავიგე რომ დაშორდით, წარსულს შევარდეს. მას მერე რაც სერქანმა ქურდობა დამაბრალა, აღარ ვიცი გული რაზე დამწყდეს. მესმის, ფიქრობ სერქანის შენს მიმართ უნდობლობა სისულელეა. ფერით, შემიძლია კითხვა დაგისვა? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მკითხე. იმ საღამოს ვახშამზე სამი ადამიანი იყო, რომელსაც ამის გაკეთება შეეძლო. მე, შენ და სელინი. ამიტომ ვალდებული ვარ ვეკითხო. შენი აზრით, სელინი ეჭვიანობის ნიადაგზე პრესაში გაავრცელებდა შეთანხმებას. ედერას ამბავ. სელენი სერქანის პარტნიორია, მისი პიარ მენეჯერია. თანაც ქალმა სანაგვეზე იპოვა შეთანხმება. არავის არაფერი მიუწოდებია. მისმინე სერქანს არ აინტერესებს მსგავსი საკითხები, ამიტომ არაფერი ვუთხარი. მაგრამ სანაგვეზე ვერ იპოვიდა, იმიტომ რომ ურნების სახლის ეზოშია. თუ გავიგე რომ ეს სელინმა გააკეთა, პრესაში ასე გამომაჭენა და სერქანი შეარწყვინა, ამაზე პასუხს ვაგებინებ. მას ეს არ გაუკეთებია ედა. ჟურნალისტს ანახა თავისი ტელეფონის ეკრანი. ქალს სახე შეეცვალა მას მერე, რაც ტელეფონის ეკრანს შეხედა. ედა, სელინს ეს არ გაუკეთებია. აბა? მე გავაკეთე. რა? ქალს გავუგზავნე გასართობად, მან კი თავისი მიზნებისთვის გამოიყენა. ეს შენ იყავი ფერით? მისმინე, სელინს არაფერი გაუკეთებია. ყველაფერი რაც გააკეთა იმისთვის, რომ სერქანისგან დავეცავი. რას ამბობ ფერით? ედა გთხოვ, სერქანმა არ უნდა გაიგოს ეს. იმიტომ რომ სელინს არაფერი არ შეუდენია. არ მაღელებს რას მიზამს სერქანი, მართლა. მაგრამ სელინზე რომ გაიგოს, განადგურდება. სელინს სამსახურს ჰოლდინგს ართმევს, ყველა პარტნიორთან შევსვება. ეს ჩემი ბრალია, გთხოვ, ჩვენ შორის დარჩეს. გამომშვიდობის ფერით. მორჩა, დღეს შესანიშნავად მიმუშავეთ.
დიდი მადლობა მონდომებისთვის. არას ამბობ ყოველთვის არაფრის. ძალიან დავიღალეთ დღეს. ო, დღეს მძიმე დღე იყო. არ ველოდი სერკან ბოლათისგან ასეთ აღიარებას. რა სიტყვი? იქნებ წავიდეთ და დავლიოთ რამე. როგორც უკვე თქვი, ძალიან ნართული დღე იყო. სერიუსი უნდა გავასაირნო. მეც უკვე გავხდები. ცოტას გავნიავდები. სხვა დროს იყოს. კარგი, სხვა დროს იყოს. გამომშვიდობის. გამომშვიდობის ასელენ. კარგად, სირიუს. აბა სერიუს. სად წავიდეთ ამაღამ? ო, მეც ასე ვფიქრობ. წამოდი. მოდი, წამოდი. მე რა ვიცი, ვიფიქრე რომ ჩვენ შორის რა უნდა იყოს ჩვენ შორის ედა? მადლობა. წამოდი ბატერო. ასახსნელი არაფერია, მე ასეთი ვარ და მორჩა. თანაცურთვეში ერთმანეთის საუბრობიდან წავალთ. წამოდი, მოდი დავსხდეთ. მოდი დაჯიქი. სერიუს. რა არის იქ? სერიუს. აქ რას აკეთებ? სასეირნოდ გამოვედი. შენ რას აკეთებ აქ? შენი სახლიდან შორს არის. ო, ასე, მაგრამ სერიუს ძალიან შეუყვარდა ეს ადგილი. უნდა წავიდე. ედა. თუ გინდა 5 წუთი ჩამოჯექი ჩვენთან ერთად. სერიუს ძალიან მოენატრა. წამოდი. დაჯიქი. მოდი დაჯიქი. მეც ძალიან მომენატრე, სირიუს. ძალიან მომენატრე. რა? დიახ, აქ ვარ. ხო. უნდა წავიდე. დროებით, სირიუს. მისთვის დარჩენა არ გითხოვია, სირიუს. არც კი ვიცი როგორი ადამიანია, მაგრამ მისი წყალობით ხელშეკრულება პრესაში მოხდა. გამოდის რომ სერქანი თავიდანვე მართალი იყო ქაანთან დაკავშირებით. ანუ
ეგ ქანი იმდენად ვერ იტანს სერგანს, რომ ყველაფერზეა წამსვლელი ინფორმაცია რომ მიიღოს მასზე. ასია? ზუსტად ასია. გზაში გავიცანით ერთმანეთი, მანქანა გამიფუჭდა. ის კი შეკეთებაში დამეხმარა. მეც არ ვიფიქრე, რატომ ჩაიციკლა სერგანი იმ შეხვედრაზე მეთქი. ეს არ იყო დამთხოვა. ანუ ეგ ქანი თავსი კატუნებს თითქოს შემთხვევით გაიცნო ადამიანი, თავს აყვარებს, იყენებს და მერე აგდებს. მოიცადე, მელო რა მოხდა? ისევ ანერვიულდი, კარგად ხარ? ედა. ბოდიშს გიხდი. სერგანი და ქანი შეიძლება წავიდნენ, მაგრამ მე და შენ ერთად დავრჩებით ხომ ასია? რომ ცოდნა და ამას დაგიმალავდი? მელო დამშვიდი. არას ამბობ. რა გაგიკეთა ქანმა? წინაზე რომ ვიყავი, მელექმა ლიმონათი დამალევინა. ჯერ კიდევ გრძნობ იმის გემოს. ლიმონათი. მან თქვა, რომ ლიმონათით გაუმასპინძლდი. ანუ გამოდის, რომ ახლა ფაზლებს თუ დავაკავშირებთ, ქანი მელოს დაუახლოვდა იმისთვის, რომ შენზე და სერგანზე მიიღო ინფორმაცია. თავი შეაყვარა და ცდილობდა მასთან კარგი დრო გაეტარებინა. მელო. ბოდიშს ვიხდი მართლა. მინდა და მეთქვა, გეპიცები მინდა და მეთქვა. შესაძლებლობა რომ მქონოდა. ეს მეგიხდი ბოდიშ ჩემო ძვირფასო. მე ვერ შევამჩნიე, არც კი დავინტერესდი. არ ვიცოდი რა გემართებოდა. ნედავ სერგანისთვის დამეჯერებინა მისი სიტყვები სერიოზულად მიმეხო და მომეყოლა თქვენთვის. სერგანის დიზაინი მისი მოუპარულია, უოჭველი. იმ დღეს სახლში მოვედით. შენ რომ აბაზანაში იყავი. საჭმელზე მოვედი, მე ხომ დიეტაზე ვარ. მაგრამ მერე სახლიდან გასვლას ვაპირებდით. საკაღალდე გამოსაჩენ ადგილასიდო. დიდი ალბათობით მან გააკეთა ასლი. მან უბრალოდ სურათი გადაუღო, მარტივია. იმ ქანქარადახს ჭკუა უნდა ვასწავლოთ. ოღონდ ჯერ უნდა დავამტკიცოთ, რომ ის არის დამნაშავე. ამისთვის მტკიცებულებაა საჭირო. ძალიან გაბრაზებული ვარ, ძალიან. შურს ვიძიებ ჩვენს გამო. რაც საჭიროა ყველაფერს ვიპოვი და სერგანს დავუდებ. კარგი? კიდევ ერთხელ ვიხდი ბოდიშს. ვიფიქრე, რომ მასაც უყვარდი. მე მას დაუჯერე. სეიფი. ბატონო სერგან, ედან ახე? არა? თქვენც იგივე სხედავთ, რასაც მე? რა სხედავ სეიფი? მარტო ხელაკაც. გეგონება მარტო თვითონ არის მართალი. ის ჩემი ძველი მეგობარია, ჩემი საუკეთესო მეგობარი. თავი მომაბეზრა უკვე სერგანმა. გეპიცები უკვე ყელში ამომივიდა. ბოლო დროს არც ედა არის კარგად. იმიტომ რომ მისი ამაღეს შეეხეს, იმედგაცრუებულია. გითხრა რაღაც. ამ ამბავში წაგებული სერგანი დარჩება. იმიტომ რომ ედა ყველა ადამიანზე ვის ცხოვრებაში შედის, ახდენს შთაბეჭდილებას. თავისი პირდაპირობით, სილამაზით და ენერგიით. ასეც არის. ედა მაგარი გოგოა. მისი წასვლის მერე ოფისმა მოიწყინა და გაუფეროულდა კიდეც. წარმატებას უსურვებს სერგანს ცხოვრებაში ედას გარეშე. მოსაწყენი, აგრესიული და მრისხანე. მიწასთან უგასორო ჩემი მეგობარი. მაგრამ იცი, თელ ამ ამბავს ერთი პლუსი აქვს ჩემთვის. რომელი? შენი გაცნობა. ძალიან მომწონს შენთან. მეც კარგად ვარ შენთან. ენგენ პირილი მოდის. ხომრობ, რა გავაკეთო? გაიცინე. ჯერენ რა სასაცილო ხარ. სიცილისაგან მოცენე მედგინა. ენგენ შენ რა, ასე იცინი ქალის წინაშე რომელიც მოგწონს?
და ასე აკეთებ? ჯერენ, ნუ დამცინი. გიგონია ვიცი რას ვაკეთებ. როგორც ჩანს არაფერი გამიგება ასეთ საქმეებში. იქნება მსაღამოს შენ და პირილმა ერთად გაატაროთ დრო. ანუ, ყველგან უამრავი გატეხილი გულია, იქნებ თქვენ გააუმჯობესოთ გარემოება. რა შეიფიქრე? მე მოვაწყობ. რამეს მოვიფიქრებ. ბოლოს და ბოლოს ამ გზას შევუდგეთ. ხომ ასეა? დიახ. მოკლედ, მიდი, შენ თქვი. დღეს უამრავი საქმე მაქვს, ამიტომ ვფიქრობ ოფისში უნდა შევიდეთ და მალე მოვაგვაროთ ჩვენი საქმე. კარგი? მითხარე, შენც გერძნობ ამ არომატს? რა არომატი? არომატი ახლად მოდუღებული ყავის. გცემს? მოდი საქმეები მოვაგვაროთ და მალე დავლევთ ყავა. აბა, რა სიტყვი? ამისთვის დროს გამოუნახავ. მაშინ მოდი დავიწყოთ. მამიდა, მოვედი. კეთილი იყოს, როგორ ხარ? როგორ ხარ? კარგად, შენ? კარგად. რას აპირებ მომავალში? ჩემი გეგმა არაფერი დავგეგმო. თითქოს არანაირი ცვლილება არ არის. სინამდვილეში არის. ჩემს ყოფილ ჩვეულ მდგომარეობას უბრუნდები. ყველაფერი ისე იქნება, როგორც ერთი თვის წინ. სერგან ბოლოთის გამოჩენამდე. ანუ დილით ყვავილების მაღაზია, საღამოს კი გოგოებთან გასეირნება. ნუ დამცინი მამიდა. ასე არ არის. უნივერსიტეტში დავბრუნდები. გოგოები მყავს, შემყავ ხარ. სხვა არაფერი მჭირდება. მართალია. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს გააკეთებ, რასაც მოინდომებ. მაგრამ ეს შეიძლება არც ისე მარტივი აღმოჩნდეს. ანუ, დავიწყებას უგულისხმობ. შესაძლოა დავიწყება მარტივი არ იყოს. ედა, შენ ხომ პირველად გადაეყარე ამას? არა, საერთოდ არ მწყდება გული. ყველაფერი მორჩება. თავიდანვე შეცდომა იყო. ედა იმის თქმა მინდა, რომ შეიძლება გაგიჭირდეს სერგან ბოლოთის დავიწყება. მაგრამ ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები. არ დაგავიწყდეს ეს. არა. ედა. ამას ვერ გავუძლებ. მოდი რამე დავლიოთ, ყავა ან სხვა რამ. ისევ ამევსო თვალები ცრემლებით. სალამი. მაპატე. მაგრამ არ ვარ მეჩვეული ამ შენს ვიზიტებს. Pek alışık değilim. უბრალოდ ყავის დასალებად მოვედი. აქედან კი ჩემს ოფისში წავა. შენ ალბათ ხუმრობ. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი გაიგე. მოხვედი, რომ ჩემს შეცდომაზე მიმანიშნა. წინასწარ განწყობა გჩვევია. ეს ხასიათის ცუდი ნიშანია. ბატონო აფეკინ, კეთილი იყოს. მადლობა. ბატონო სერგან, ისმენ? ეს საბოლოო ვარიანტია ჭახის დიზაინის. შესანიშნავია. მადლობა. შემიძლია რომ ვნახო? Tabii. ცხადია. ძალიან ლამაზი დიზაინია. დიდებულია. დიდებული. დანაცაღალია. და ნოსტალგიური ნოტები ახლავს. არ ვიცოდი, სიახლეები რომ გაინტერესებდა. ყველანი ვიცვლებით. მე კი ის არ ვიცოდი ნოსტალგია რომ გაინტერესებდა. უკაცრავად? გიტარაზე მტვერი გადაგიწმენდია, ასე მომეჩვენა. გადაწყვეტე ისევ დაუკრა? მაპატია, მაგრამ შენ რა იცი? ასე ვთქვათ, როს ეზოში ვიყავი შემომჩნია. ძალიან კარგია ცხოვრებაში რაღაცას რომ ცვლი. ვინმე ან რაღაც თუ გცვლის, ამაზე იმპულსურად არ უნდა რეაგირებდე. O konuda fevri kararlar vermemelisin diye düşünüyorum ben. Eda. ესე იგი ედა. Öyle mi? ცხადია.
Tabii. Olanlar. გაიგე უკვე რაც მოხდა, მაგრამ არ იღალვა. Merak etme. ყველაფერი დამთავრდა. Sen ამაში ვერ ჩავერევი, ეს მე არ მეხება. მაგრამ ამ გოგოს დადანაშაულება ქურდობაში ცოტა არ იყოს უცნაურია. ედას დაცვა არ არის საჭირო. შენ მას არ იცნობ. შენ თვითონ თქვი, რომ ისი გაცნობას კი არ გინდა. Demiştin ya. bak sen მისმინე სერგან, ამდენი წელი გარკვეული წესების ჩარჩოში ვიყავით და ვწდებოდით. çıkamadık. მე არ შემეძლო. ცხოვრებაში პირველად გადავწყვიტე და მოვედი შენს ოფისში. რაღაც რომ გითხრა. ჩვენ ვიცვლებით. შენ, მე, დედა შენი, ჩვენ ყველა ვიცვლებით. ეს გოგო გვცვლის. არ ვიცი როგორ, მაგრამ არსებობენ ასეთი ადამიანები. ოჯახში იჭრებიან ცვლილებები შეაქვთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნდობასთან დაკავშირებით თავის მხრივ ესეც ჩარჩოა, მაგრამ ნიჭიერი ხარ და ფიქრობ გასცდები ამ ჩარჩოებს. ძლიერი ინტუიცია გაქვს გამოიყენე ეს ედასთან მიმართებაში. ნახოთ, რას გეტყვის. Bakalım sana ne diyecekler. Ben dediğim როგორც უკვე გითხარი, ყველაფერი მორჩა, ამიტომ დაგაგვიანდა. მაგრამ მაინც მადლობა. მადლობა ამ რჩევისთვის. არაფრის. Peki კარგი. აბა, სად არის შემიყავა? ახლავე შევუკვეთავ. არ არის საჭირო. ოფისში დავლა. ერთი წუთი ასე მედიხარ ოფისში. Evet. დიახ. ლეილა, ბატონო სერგან, Benim bir çıkmam უნდა lazım. წავიდე. ჩემი თათბირი გაუქმე. Gelecek olan toplantımı iptal edersin. კარგი. მადლობა. ყურადღებით მომისმინე, რას გეტყვი. იტყვი, რომ არქიტექტურული დიზაინის საღამოზე ერთად წავალთ. მაგრამ მერე გადაუდებელი საქმე გამომჩნდება და ვერ წამოვალ. მე ვიტყვი, რომ არ წამოვალ, მაგრამ შენი პოვი ვინმეს, ვისთან ერთადაც საღამოზე წახვა. იმ მომენტში უნდა გამოვიჭიროთ მისი მზერა და თავი ქუჩი გვექნება. და უარი რომ თქვას? არაფრის შეთავაზება არ მოგვიწევს. თვითონ იტყვის ყველაფერს. კარგი, მაშინ წამოდი. ენგინ, ისეთი აღელვებული ვარ, ძალიან მაინტერესებს. ნორმალური აღელვებული რომ ხარ ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენაა. წელიწადში ერთხელ ტარდება და ბილეთის შოვნა თითქმის შეუძლებელია. თქვენ რა საღამოზე ერთად მიდიხართ? ანუ, რა მაგარია? ჯერ ეს უთხარი რომ გამოფენაა და დაინტერესა. თქვა რომ შეგვიძლია ავდგეთ და ერთად წავიდეთ. Öyle bir program yaptık gidiyoruz işte. რა მაგარია? ეგ ადგილი მას შეეფერება. რა მოხდა? ენგინ იმ საქმეზე მიპასუხეს, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ უნდა წავიდე. ასე როგორ შეიძლება ჯერ არ ხომ შევთანხმდით. ვიცი, მაგრამ იცოდე შენ მაინც წადი. ჩემს გამო არ გამოტოვო. Yok ya. მარტო ხომ არ წავალ იქ? Öyle tek başına da tadı tuzu olmaz ki oraların. Pırıl ფირილ, sen არ გინდა რომ ჩემთან ერთად წამოხვიდე? არა, მადლობა. ფირილ, ძალიან მწუხარ ენგინთან ერთად რომ ვერ მივდივარ. ფიქრობ, ბევრად მეტი გაქვთ საერთო. და უფრო კომფორტულად იქნებით. შეიძლება. თანაც სამსახურს ეხება. კარგი, წამოვალ. მაშინ წავალ და მოემზადები. კარგი, შესანიშნავია. ძალიან მაგარი ხარ. დიდებული ხარ. დიდებული. იცი რა, იქიდან რომ გამოხოთ, შეიძლება სადმე ჭამა შემოგთავაზოს, მაგრამ შენ არ დათანხმდე. neden? რატომ? ასეა საჭირო. არ მიიღო მისი წინადადება და მორჩა. უარი უთხარი. İyi. კარგი.
აქ რას აკეთებ? Harika. შესანიშნავი რამ შექმენი Sonra და ჩემს მანქანაში დატოვე. Neden bana? ელში რატომ არ მომეცი? არ მინდოდა და შენი და სელინის საღამო გამეფუჭებინა. როგორც ხვდები, შეთანხმება ჩაიშალა. ახლა კი წადი, შენი დანახვა არ მინდა. შენს სასაყვანად მოვედი. როგორც ჩანს გაგიჟდი. წამოდი. Arabadan. ყველაფერს მანქანაში აგიხსნი. თავი ვინ გონია? არ გახსოვს რა მითხარი? არ გახსოვს როგორ დამადანაშაულე? ახლა წადი. Gitmiyorum. არ წავალ. მაშინ მეწავალ. ედე მოიცადე. გეუბნები რომ რაღაც არ მოუდგენელი შექმენი. გესმის? ეს პროექტი უნდა გავაგრძელოთ. დანას ქალბატონ იდილს კარგად ვიგებ. არ იღალო ჩემთან არ გექნება საქმე. შენთან არცეთი პირობით არ ვიმუშავებ. მიუხედავად იმისა რომ აქ მოვედი. Öyle mi? ხომ ასეა? ასეა. Eda. ედა, Emek. მე გთავაზობ აიღო პროექტი, რომელზეც იშრომე. და ჩემს წინადადებაზე უარს ამბობ? Gelmeyecek. ანუ არ წამოხვალ? არ წამოვალ სერგან ბოლოდ. ყოველ შემთხვევაში ახლა არა. Şimdi ახლა değilse თუ არა, აბა როდის? მალე. როცა სახეში შემოგაყრე მტკიცებულებას შენი უსამართლო საქციელის ჩემს მიმართ. ისე მოვალ შენთან რომ მინანებ რომ დამიძახე. Peki. არა კარგი იყო რა. გონება გამინათდა. Evet. ხო, მეც მაშინ მომახსენდება, რატომ მუშაობ ამ პროფესიით, როცა ასეთ ღონისძიებებში ვიღებ მონაწილეობას და ეს ძალიან მეხმარება. მადლობა. კარგია რომ მოვედით. მე და შენ ერთად. დიდად არ ვაკეთებთ ხოლმე ასეთ რამეს. ცხადია. Tabii işten güç. სამსახურის გამო შანსი არ გვიძლევა. ო, არ გშია? ჭამოთ რამე? იქიდან რომ გამოხოთ შეიძლება სადმე ჭამა შემოგთავაზოს, მაგრამ შენ არ დათანხმდე. Yok ya. არა, ვფიქრობ არ ღერს. აჯობებს პირდაპირ ოფისში წავიდეთ. Direkt ofise geçelim biz en iyisi. კარგი. როგორც გინდა ენგი. Allah'ım Ceren ღომერთო ჯერან. იმედი მაქვს იცი რასაც აკეთებ. მოდი ხარ? იგი მოვდივარ. შესანიშნავი იდეა მაქვს. რა? ასე ვქნათ. იქ რომ მივად, დაბლა დავუძახოთ. დაბლა? ხო. მე როგორმე ტელეფონს გამოვართმევ და სურათებს გადმოვიგზავნი. როგორია? როგორმე გამოვართმევ ტელეფონს. მაგაზე არ მიფიქრია ჯერ, მაგრამ როგორმე გამოვართმევ. ბრავო. კარგი და რას ფიქრობ? პირდაპირ რომ შესთავაზო მოპარული სურათების გადმოგზავნა? ამას არ გააკეთებს. სულელია? რატომ და გააკეთოს? მელო ასე არ გამოვა. ძალიან კარგი იდეა მაქვს, მაგრამ მამაცი უნდა იყო. მაღლა ავალთ. Miss Elaine. მისის ლეინ, როგორ ხართ? კარგად, მადლობა. თოთ დაბრძანდით. ბატონი ქანი მალე მოვა. დალევთ რამეს? არა, მადლობა. დიდი მადლობა. Alo. მელო? Ne güzel. რა სასიამოვნო სიურპრიზია. არ ველოდი აქ რომ გნახავდი. Fifi. პიპი, დიახ, პიპი. მოვედი რომ რაღაც მნიშვნელოვანზე დაგალაპარაკო. ცხადია, რაზე? შენ მე მომატყუე. ესკიზები მოიპარე, რომლებიც ედამ სახლში მოიტანა. რა უკენი მათ? რა უკენი მათ? მელო, რა გააკეთე? მელო, გამოფხიზდი გოგო, გოსმოდი.
მიდი წავედით. არ დამემთავრებია გონს მოვიდე სათქმელი რომ ვუთხრა. ნუ სულელობ გოგო ადამიანი ეთერზე თითგავთიშე შენ კი ახლოს მიხვედი. მე არ მივსულარ ეთერზეთან ეს თვითონ მომიახლოვდა. რა მექნა არ უნდა მესუნთქა? კარგი, ნუ გააღვეძებ ახლა. ხი ერთი ბრაზი გადაგივლის. იცოდე მე რეინანებ. წამოდი მელო თორემ გამოგვიჭერენ. დადა, ყველაფერი მოვაგვარეთ. სურათები პოსტაზე გამოვაგზავნეთ. დანარჩენი თქვენზეა, ოღონდ შეამოწმეთ, კარგი? შენ კარგად ხარ, როგორ ჩაიარა ყველაფერმა? კარგად. ნორმალურად ჩაიარა. უნდა გენახა ფიფიმ რა ჩაიდინა. რა გააკეთეთ? არაფერი. ეთერზე თით დავაძინეთ. რა? ამიერდა სადაც ფიფი, იქაც მე. ანუ ბევრი რამ მაქვს ფიფის განსასწავლი. ახლა დავივიწყოთ ეს. ედა მისმინე მეორე სურათზე, რომელიც გამოგიგზავნეთ, მითითებულია ადგილი და გადაღების დრო. გასაგებია? ყველაფერია იქ. ყველა დაბეჭდე და სერხანს მეუტანე. გაიგოს როგორი ადამიანის და დანაშაულება. მიდი, გოცნით, კარგად. მადლობა. ნახე? კიდევ ერთი სიყვარული. ხუმრობის გარეშე მორჩა და გათავდა. მაგრამ დღეს ძალიან ძლიერი ხარ. იმიტომ რომ თავი ხელში გიჭირავს. 2 წუთში მოვალ. თარგანი. თარგანი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან ნერვიულობთ. მოუთმენლად ველით როდის ვიმუშავებთ თქვენთან, რომ ჩვენმა წარმოებულმა ჭაღებმა თქვენი სასტუმროები გაანათონ. მაპატიეთ, უკაცრავად. ფირილ, ენგენ, შეგიძლიათ გააგრძელოთ. კარგი. eda. აქ რას აკეთებ? რა არის? მტკიცებულება იმისა, რომ მე არ მომიპარავს ესკიზები. თუმცა არ ვიცი საკმარისი იქნება თუ არა ეს შენთვის. ეგ მე არ მჯერდება. ისედაც მჯერა შენი. დიდი მადლობა. თუმცა ძალიან გვიანია. მისმინე და ეგ შენ არ გიკავშირდება. ეს მე მეხება. ვერავის ვენდობი. მტკიცებულება მჯერდება ნდობისთვის. არა კარგია. მართალი იყავი იმაში, რასაც შენ ამბავდი.
იმისთვის რომ ენდო ვიღაცას ადამიანს არ უნდა შირდებოდეს მტკიცებულებები. ის უნდა ენდოს რაც არ უნდა მოხდეს. მე შენ გენდობი. თავიდანვე უნდა გეთქვა, რომ ასეთ რამეს არ გავაკეთებდი. ჩემს სიამაყეს ეხებოდი, მამცირებდი, მსჯიდი, მაგრამ ამან ძალიან მაწყენინა სერგან. ქაანმა გააკეთა. მელო მოატყუა, მეგობრად მოაჩვენა თავი. ჩვენ სახლში შემოვიდა და სურათები გადაუღო. აქ მეილებია, სურათები მისი ტელეფონით გადაღებული. ყველაფერი აქ არის. ეს თამაში დამთავრდა სერგან ბოლად. აღარასდროს აღარ დაუბრუნდები. შვიდობით.